თანამედროვე ჯაზური მუსიკის სამი გიგანტი რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე რიშარდ გალიანო, ბირელი ლაგნერი და დიდიე ლოკუდი ქართველი მსმენელის წინაშე წარსდგნენ ფრანგმა მუსიკოსებმა. 2010 წლის უნიკალური ერთობლივი აკუსტიკური პროექტი წარმოადგინეს. რიშარდ გალიანო თბილისში უკვე მესამედი მყოფება. როგორც ყოველთვის პუბლიკასთან ურთიერთობისას ჩვენ ველით რომ მატჩი ძალიან ღრმა ემოციებს გამოვიწვევს. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ სასიამოვნო გარემო შევქმნათ და მე დიდი იმედი მაქვს რომ ამ საღამოს ეს გამოგვივა. მუსიკოსები უკვე დიდი ხანია ერთმანეთს ვიცნობთ. ის შემადგენლობა რომელიც დღეს იქნება წარმოდგენილი, გიტარა, აკორდეონი და ვიოლინო, განსხვავებულ მუსიკას წარმოშობს და მე ამას მოგზაურობას ვეძახი. იმედი მაქვს ქართველ მსმენელს ჩვენი შემოქმედება მოეწონება. მათი ნაწარმოები გამოყენებული მაქვს როცა მე თვითონ დავდგი სპექტაკლი. ამ 3 წლის წინ ვარ არავის ფანი არ ყოფილვარ ცხოვრებაში, მაგრამ თურმე აღმოჩნდა რომ ვიღაცების ფანი ვარ. მე ვარ ბედნიერი რომ დღეს აქ ვარ. მე ვთვლი რომ ეს ისე შეათი დღეა, როდესაც მართლაზე იმია, თბილისში მართლაზე იმია ამ დარბაზში, იმიტომ რომ აი შეხვედრა ასეთი რანგის მუსიკოსებთან და ამ მუსიკასთან, პირადად ჩემთვის მართლა დიდი დღესასწაულია. ესე ბავშვობიდან მიყვარს ეს მუსიკა, უსმენ ძალიან ხშირად.